ეხლა გამოვედი პოლიციის განყოფილებიდან, დამიჭირეს ხალხნო, ბორკილეები დამადეს. და როგორც აღმოჩნდა, ნომრის გარეშე ვმოძრაობდი, თუმცა ნომერი ვიპოვეთ, რაც მთავარია. მივალთ, დავუმაგრებთ ბაიქს, წამოვიყვანთ და გაგრძელდება ვლოგი. და აგერ მელოდებიან ჩემი მეგობრები. ამ დღეს დაგეგმილი მქონდა ქართველების რაიდი. დილით პირველი მივედი ადრე და გავაჩერე მოტოციკლეტი პარკინგზე, რომ გადამეღო სურათები, სანამ ხალხი მოვიდოდა. ამ დროს მომიახლოვდა პარკირების პოლიცია და მკითხა თუ რატომ არ მქონდა სანომრე ნიშანი მოტოზე და ჩემდა გასაოცრად მხოლოდ იმ მომენტში აღმოვაჩინე, რომ ნომერი გარაჟში დამრჩენია. პოლიციამ დამადო ბორკილები, წამიყვანა განყოფილებაში, ხოლო მოტო გადაყვანილი იქნა ევაკუატორის მიერ საჯარიმოზე. ამ ყველაფერს შეესწნენ მოტოციკლის წყალობით ახალგაცნობილი ქართველი მეგობრები და დამელოდნენ გარეთ განყოფილებასთან. ძალიან ვინერვიულე, იმიტომ რომ მეგონა ციხეში მსვამდნენ, მაგრამ მალევე აღმოჩნდა, რომ საჭირო დოკუმენტაციის და ნომრის წარდგენის შემთხვევაში მან თავისუფლებდნენ და ეს დღეც არ იშლებოდა. ნომერი ვიპოვეთ, წარვადგინე ასევე ყველა საჭირო საბუთი და გამომიშვეს, მაგრამ რატომ დამიწერეს პარკირების ოთხმაგი ჯარიმა თითო 85 დოლარიანი, დღემდე ვერ მივხვდი და ესეც გასარკვევი მაქვს. ნომრების გამო შეიძლება მართლა დამნაშავე ვიყავი, მაგრამ ოთხჯერადი ჯარიმა ერთი მუხლით მე მგონი ძალიან ზედმეტია და ამაზე ადვოკატიც მეთანხმება. კადრში რასაც ხედავთ ახლა, მივდივართ მოტოციკლი საჯარიმოდან წამოსაყვანად. ეს არის პაპუნას ბაიკი, კავასაკი და პაპუნას მე არ ველაპარაკებოდი, რადგანაც მოგვივიდა ჩხუბი, იმიტომ რომ ჩემ სუზუკიზე ისეთი რაღაც თქვა, რაც არ მესიამოვნა და ჩემ სუზუკზე ზოგადად არავინ ცუდი არ უნდა თქვას არასოდეს. თუმცა ამ დღემ საბოლოოდ შეგვარიგა. აუ რა კარგია რომ ესეთ ამბავს მარტო არ ვხვდები და მეგობრები მყავს თან ქართველები გვერდში. მადლობა ხალხო. აგერ ჩვენი ტყვე. ჩვენი Hello. What's up? For the prisoner. Okay. Okay. Can you give me a release? Yes. One second, please. I'm gonna. So what happened was the number just fell off on a highway. There, sir. I'm sorry, it's a little. არა. This is not mine, sir. იგი ისე გავახსნი მოცხარე ფოტოები და even not even things Okay, 150. Okay, thank you. რაო? 150-იო. Thanks for taking care. Yeah, thank you. Huh? Are we good to go? Nothing. Can I take this? ჯერ არა. ჯერ არ უთქვამს გაიყვანეო და. სად მოიყვანეს ეს რას გავს აქაურობა ბიჭო? იცი როგორ უჩხუბებოდი ეგ? რა ჭირს რამე არ ჭირდეს გავგიჟდები. Now you're good to go. Thank you so much. Thank you, sir. ფოტოები გადავიღე. წავედით ძმაო. ჩემთან აი Have a great day. ნომერი გასაღები და ჩაკეტილი აქვს რომ და გამოგიზვარი. Okay. Thank you. Is this mine? Yes. Great. Okay, one, two, Say cheese! ასევე შეგახსენებთ, რომ სამი დღის წინ ავტვირთე M1000 არ არის განხილვის ვიდეო, ალბათ დაგაინტერესებთ თუ ჯერ არ გინახავთ და საბოლოოდ გიტოვებთ ლამაზ კადრებსა და ჩემს გადაღებულ სურათებს ამ ლამაზი დღიდან. დარჩით ხაზზე, რადგანაც ამ სეზონზე ბევრი საინტერესო ვიდეო შემოთავაზებას ვაპირებთ.